თქვენ მინდა კითხოთ ახლა ეს აკადემიაში დღეს არის სენსაციური კონფერენცია ჩატარდა თუ ხართ აი ეს მაინტერესებს ხა აფიშირებულია ეს ბედნიერი პარლამენტარები ესა საოჯახო დავა არისო და პირად აღულია საოჯახო დავა სამკაცო ბრძანა რომ აი კიდე პოლიცია დამიბარაო და ფსიქოლოგიური ზემოქმედება მოახდინეს შეერზეო და მომაზრინეს ყველაფერს მოვაწესე ხოლმე რაღაც სამდაბარი ეს განცხადება გააკეთა უსმინე ყურადღებას ბატონ და სხვათა შორის ბატონ ჯაოშვილის ეს განცხადება უკვე არის საფუძველი რომ დაუყოვნებლად დაიწყოს გამოძიება ამ ფაქტზე და არა 10 დღეში როგორც ამას ლევან ვეფხვაძე აცხადებდა დღეს კომენტარებში დაუყოვნებლად უნდა დაიწყოს ესეთ ფაქტებზე გამოძიება აი ეს არის მაგალითი კონკრეტულად აი როგორ ხდებოდა საკუთრების უფლების ხელყოფათა ჩამოთმევა ეს არის აპრობირებული ვანოს კანტორა აკეთებს და ამას ვანოს უწყება აკეთებს ამას და ყველა მეთოდი არსებობს იქ იმისა რომ ადამიანების მიმართ განხორციელებული იქნას ძალადობრივი ფორმები ფაქტობრივად განსხვავებული და არა ესეთი როგორიც იყო ალავიტის და სხვების აი სოზარცუბარი თავისი ანგარიშის პრეზენტაციის დროს ამბობდა რომ ბოლო პერიოდში თითქოს წამების იმდენი ფაქტი არ არის რამდენიც იყო ადრე და რატომ იმიტომ კი არა რომ პოლიციელები კეთილშობილები გახდნენ უცებ ახალ ჭირდებათ ეს ბატონო დავით არსებობს სახელმწიფოში ჩამოყალიბებული სტერეოტიპი რომ ამ ხელისუფლებისთვის არ არსებობს რამე რაც მათ უკან დაახევინებს ამიტომ როდესაც იწყება უკვე ღია ტიპის განცხადება რომ ან დაჭერ ამ დოკუმენტზე მოაწერ ხელს და გადააფორმოთ საკუთრებას ეს იქნება თათმის პარკი ტელეკომპანია იმედი ჭელი აბანოები რიყეზე არსებული რესტორნები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ იქ იმ ადამიანმა იცის რომ მას არაბის არის სხვა არჩევანი საშუალება არ აქვს რაც მოხდა იგივე ტელეკომპანიების ჩამორთმევის შემთხვევაში და ასე შემდეგ აი ბატონ ჯაოშვილი დღეს ამბობდა რომ მე დილის 6 საათზე ფიზიკური ძალადობის ქვეშ მათ შორის მომაწერინეს ხელი დოკუმენტზე რომელსაც მოხდა ჩამოთმევა საკუთრებისა ეხლა მე არ ვიცი კიდევ რა ფაქტები შეიძლება ჩვენ მოვიხმოთ ძალიან ბევრია ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ბოლო 1 წლის წელიწადნახევრის განმავლობაში ქართული სამართლებრივი სივრცე ასეთი ფაქტების უხვით ძალიან გამოირჩევა საკუთრების უფლებების ტოტალური ჩამოთმევა ერთმანეთს დღეს იღვიძებდნენ ადამიანები და უნდებოდათ ყველას რომ საკუთარი საკუთრება საკუთრად მიეცნიათ ეკონომიკის სამინისტროს ხდება ეს ამბავი რა კონსპირაციულ ბრიფინგს ეხლა საერთოდ თქვენ სკოლაში უსმენდი და ბატონო გაიდელის ბრიფინგი იყო ადრეულ ბიზნესმენებს რომ ესეთი მასშტაბითო არ ატერორებდნენ როგორც ეს ბოლო პერიოდში. ახლა მაგის დროს ხო სულ იმერს რა ქვია ტექნიკებიდან. ყოველთვის იყო ყოველთვის საპარაგობი ჩვენ ამ. ყოველთვის აი ცოტათ ის ფაქტი რომ აი დღეს ჯაოშვილმა ბატონმა ბრძანა რომ მაიძულესო ეს ვიანიშნებს რომ არავის არის უფლებათა დეკლარაცია. არავის არის ოჯახური გავა არის ეს არის უწესობა ეხლა რასაც ხელისუფლება აკეთებს რომ ეს ძალიან სერიოზული პოლიტიკური სამართლებრივი საკითხი გადაიყვანოს ვიწრო ოჯახურ ჭრილს. ამას ვერაფერს ვერ შეძლებენ, რამდენადაც არ უნდა მოედო. ეს იყო ძალიან კარგი მაგალითი ხელანდელი. მე მაინც უნდა დავუბრუნდე ამ საბერძნეთს ამბავს. როგორც შენ საბერძნეთის საფერი სიცოცხლის მანძილზე აუგზავნოს ანუ მერაბიშვილი და მის ბიჭებს იქ ვიზიტს, იმიტომ რომ ხაშკარად ხეცურად ექცევიან ადამიანებს და იქ ხდებიან სიცოცხლეს. სამი ახალგაზრდა ხალხა პოლიციას ეს პოლიციელი აგონიაში იყო და სტრესში და გაიცვალა და 15 წლის ბიჭი მოვიდა დალეწეს წელი 10 არის დალეწელი ერთი თოქი არ გავაძლევა ერთი თოქი და იცავენ ობიექტებს საწვავი პოლიციელები და თუნდაც ნახება აღალა 28000 პოლიციელი იცავს ქუჩაში წესრიგს ელოდა ყოველ შემთხვევაში და ადამიანებს ასწრებენ წარმოიდგინეთ მოკლებს ესრია ეს მომიტინგეები Zvančuje kompatija milujeća, spada su pokažio da masovrivi akcije da ხელისუფლება ზახარისով თავიდეს, ოღონდ აღარ აგოდეს. ოდიშებს იხდი თავი საზოგადოებრივი გამოვიდა და სანიმუშოდაო და საგანგებო დაიჭება ის გადაცემა მოახდინა. მე ხო სულ არ მინდა აქ ჩემი ეთერი გამოვიყენო. უბრალოდ ახლა ნაცნაძე ზურაბი ჩემი სიზეკი იყო, მაგრამ პოლიციამ ბორტულები დაადო მანქანაში შეასწავლა, როდესაც ადამიანს სახელმწიფო სახელით ბორტულებს ადეს, ის უკვე სახელმწიფოს ესე ვთქვათ, სახელმწიფო ვალდებული მის უსაფრთხოებაზე იზრუნდა. ამდენი დღე გავიდა და პროკურატურა სახლის გამოძიება არ დაუწყია. ორი კვირა გავიდა და ას ცდილობდა რომ რაიმე გაარკვიონ ის ადამიანის
პატული კლავაგზელებს შეულებრივ რეჟიმში მუშაობას და არის ეს ახლა განუკითხაობაა აბსოლუტურად განუკითხაობა მაგრამ უცნაური რაღაცა ხდება რა რაიონებიდან მოდის ახლა ეტავი არ მეთქვა მე იმ დღეს ყველა რაიონიდან გვირეკავენ აქ პოლიციელებმა ცემით მოკლეს სისკაცი იგივე მასობრივად ხდება თურმე ადამიანის სიცოცხლისათვის არც შეცვლილი ქმედებები პატრულისაგან პოლიციელებისაგან ხალხის აი ბოლოს საგამოძიებო ჟურნალისტური მასალების რომელიც თქვენი ეთერით გავიდა ნანა ლეჟავა და თამარ უხაძის მომზადებული მასალები პატრულის მიერ მორიგი დაუდევრობის მსხვერპლი თუ მორიგი განზრახებების პრობლემა ალბათ გამოძიება უნდა დაადგინოს მაგრამ ეს შემთხვევები გრძელდება და ფაქტობრივად არის ამბობი გავაგრძელო ძალიან უცნაური სისტემა ჩამოყალიბდა გენერალურ პროკურატურაში და არ ვიცი ხა თუ ბატონი ადეიშვილის პრესამსახური მაინც უსმენს ამ გადაცემას იქნებ რაღაცნაირად მაინც მიაწოდონ ეს ინფორმაცია მე მინდა ღიად დავსვეკითხვა რა ხდება გენერალურ პროკურატურაში ოფიციალურად გამოაცხადეთ ბატონებო რომ ეს არის მიხეილ სააკაშვილის დაქვემდებარებული კანტორა რაღაცა უწება თუ ეს არის კონსტიტუციური ორგანო რომელიც ვალდებულია რეაგირება მოახდინოს კანონდარღვევებით დასაკეთებენ აბსოლუტურად ბატონო ადრე ხო იყო რაღაცა საჩივრებზე განცხადებებზე ფაქტებზე რომელზედაც წერდნენ რომ აი პასუხობდნენ რომ არ დადასტურდა არ კმაყოფილდება არ აღძრავ საქმეს არ გიწყებს ძებნას ნუ რაღაცა პასუხი ეხლა არიან აბსოლუტურად ესეთი სირაქლემას პოზიციები არც კი ის ამბობენ არც არა თითქოს შეტანილი განცხადებები და დოკუმენტები ორს ხდება და სადღაც იკარგება აი მაგალითის შემიძლია გითხრათ ბოლო პერიოდში საკუთრების უფლების ჩამორთმევის ფაქტებზე მიმართეს აი რიყეზე რესტორნები რო დაანგრიეს მესაკუთრეებმა წერენ რომ იძულებით მოხდა ქონების ჩამორთმევა განაშაულებრივად გადაფორმება შემდეგ გამოიძიეს არავითარ რეაგირება არ არის 2 წელი გასული შრევაბანოვებთან დაკავშირებით მესაკუთრემ შეიტანა განცხადება პროკურატურაში რომ გამოიძიეს ჩამომართვეს იძულებით გავიდა დაახლოებით 2 წელზე მეტი არავითარ რეაგირება არ ეძახიან არავის კიბერხალვაში საჩივარი შევიდა ეხა დაახლოებით 1-10 დღე ხო გავიდა უკვე რაც განცხადება შესულია რომ უნდა დაიწყოს გამოძიება ტელეკომპანიების ჩამორთმევის ფაქტზე არავითარი რეაგირება არ არის რამოდენიმე განცხადება შევიტანეთ ჩვენ დანაშაულებრივ ფაქტებზე, როდესაც ნაციონალური მოძრაობა და მათი დეპუტატი ფასიშვილი რო შეიჭრა იქ. და ამის სტორმით რო აიღო პარტიის შენობა, რო გამოძიებულიყო რატომ მოხდა ეს ფაქტი, არავითარი საერთოდ რეაგირებას არ ახდენენ არაფერს. ეს ახალი სტილია, ეს ეს რაღაც ანეკდოტა დადიოდა ერთ-ერთი პროკურორის მიერ გაკეთებული განცხადება სასამართლო პროცესზე დუმილის უფლებას ვიყენებოდა მთელი სასამართლო ეს გოლის დააკინაურეს ის დააკინაურეს და უზენაეს სასამართლოში გადმოიყვა და თავმოთამაშე ეხება ეს განწყობა გადმოვიდა მთელ გენერალურ პროკურატურას ეხლა იუსტიციის სამინისტრომ რო შეიარსა და საერთოდ დუმილის უფლების სარგებლობენ არავითარზე აღარ რეაგირებს რომ ეხლა ესწავლობა დღეს უხვალ წავა და შემდგომში რომ მას წინააღმდეგ სასამართლო ბევრი არ დაიწყო და ამიტომაც დოკუმენტს არ აგზავნა. ეს უფრო მეტად დაიწყება. ეს უფრო მეტი საფუძველია დევნის დასწრების, იმიტომ რომ ძალიან მალე მოვა იმის დრო, რომ ჩვენ როცა ეს ხელისუფლება შეიძლება და ამის წინაპირობები უკვე ძალიან კარგად ჩანს, ყველა ამ განცხადებაზე, ყველა ამ საჩივარზე ჩვენ მოვითხოვთ კონკრეტულ პასუხებს. იურიდიულად მაგალითად მოვითხოვთ. ადეიშვილს დაიწერენ მეტი არ არის, მაგრამ ის განაჩენი ქვედარგოლის პირიქით ადეიშვილის խոսო ჩემთან არ მოსულაოდა სამსახურებრივი გულგრილობისთვის გარანტირებული აქვს ბრალდება, მაგრამ კონკრეტული პროკურორები სამართლოს უფროსი განყოფილების უფროსებისაც ეწერება კონკრეტული განცხადებები. აი ესენი ვისი გაიმართლებენ თავს, რომ სათქრებოდა ეს განცხადებები, რომელზედაც არ რეაგირებენ. ძალიან საინტერესოა. მაქსიმუმი შეიძლება კანცელარიის უფროსი და აბრალებო აგვაცდიდა მასალებს და ვინც ახალი იქნება და იმას დააბრალებენ ამ ამბავს. ესენი აშკარად გამოსავალს მოძებნიან რომ აირიდონ თავი ამას ვერ მოძებნიან ბატონო დავით, იმიტომ რომ ეს არის სამოხელეო დანაშაული ხა სამსახურებრივ უფლებამოსილებას უარ ასრულებს და იმსახურები ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს ამას ვერაფერს ვერ გაამართლებს კონკრეტული პასუხისმგებლობის საკითხი რო დადგება და იმედია კანონის წინაშე თანასწორობის პრინციპი ამოქმედება და ეს ადამიანები გაგებენ იმისთვის რომ ჩვენი მოქალაქეები დღეს არიან გაწამებულები ამ უსამართლობის გამო. მე ხა დღეს მეუბნებოდა სხვათაშორის ერთ ქალბატონს ძალიან ბევრი ადამიანი მოდის კონკრეტული თხოვნით რომ დავეხმაროთ რეაგირება არ ხდება გამოძიება არ თავდება პასუხს არ გვაძლევენ და დღესაც მეუბნებოდი მიუხედავად იმისა რომ უნდობლობის საფუძველი არსებობს ამ უწყებების მიმართ
ყველაფერზე საჭიროა რეაგირება, სამართლებრივი რეაგირება. ეს თავის შედეგები